ბაჟა ოკუჯავას რო დაეშვა კაკო ჩემი მთავარი მიზანი დღეს უნივერსიტეტში მოსვლისა არის ის რომ აი ეს უნიკალური ხედვა მექანიზმი ძალიან მოკლე ვადაში ქართული უნივერსიტეტის აი ამ სტაგნაციის მდგომარეობიდან კავკასიური მნიშვნელობის სასწავლო ცენტრას სასწავლო დაწესებულებად ქცევისა რომ იყოს ისეთი გარემო, როდესაც მშობელი რომ მოიყვანს აქ ახალგაზრდას ეს ბიჭი იქნება თუ გოგო, ჩოვლებრივი ბიჭიდან და გოგოდან 4 წლის შემდეგ არაჩოვლებრივი ჩამოყალიბებული სპეციალისტი რო დაუბრუნდება. აი ჩემი ხედვა, ჩემი ამოცანა, თითოეულ მშობელს რო დავხვდები აი ამ კარების წინ და ვეჭვი რომ მე ვიბარებ შენ შვილს და 5 წლის შემდეგ ამ შვილს ჩაგაბარებ, ამის გარანტიას ვიძლევი ჩამოყალიბებულ სპეციალისტად, რომელიც იქნება მაქსიმალურად ეფექტური თავისი შესაძლებლობების პარალელ. აი ეს არის ჩემი ყველაზე დიდი ოცნება. ბატონ გია მოვიდა უნივერსიტეტის პირველ კორპუსის სეზონში, გვესაუბრა ჩვენ მის გეგმებზე ზე სტრატეგიაზე, რომელიც აქვს შემუშავებული უნივერსიტეტის განვითარებისთვის. უნივერსიტეტი ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი პრობლემა ჰქონდა მრავალი წლის განმავლობაში. უნივერსიტეტი ძალიან ჭირდებოდა მრავალი წლის განმავლობაში ბატონი გიას მსგავსი და დარი პროფესიონალების მხარდაჭერა, მაგრამ სამწუხაროდ მაშინ რამდენიმე სტუდენტი და რამდენიმე პროფესორი მარტო იყო აღმოჩენილი სისტემის წინააღმდეგ და მარტო ებრძოდა სისტემას. ახლა შეხვედრა იყო თავისავე ძალიან საინტერესო, სტუდენტები დიდი ხანია ვითხოვთ რომ უნივერსიტეტის რექტორი იყოს არა დანიშნული, არამედ არჩევადი. სასიამოვნო იქნება თუ ყველა ადამიანი წარადგენს თავის კანდიდატურას და შეგვხვდება სტუდენტებს, პროფესორებს, გაგუზიარებს თავის ხედვებს და ამის საფუძველზე აკადემიური საბჭო აირჩევს უნივერსიტეტის რექტორს.